BMG ჩვენი გადაცემის სტუმართან არაერთხელ გქონია საინტერესო კომუნიკაცია და სხვადასხვა აქტუალურ საკითხებს გვისაუბრია საეთერო სივრცეში, მის მორიგ წარმატებასა და აქტიურ ნაბიჯებში დარწმუნებული ვიყავი და გაამართლა ცხადია. ახალ პოზიციაზე და მორიგ გამოწვევებზე ნათია ზედგინიძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის გენერალური შტაბის უფროსი, ამ რეგალიით უკვე. სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის. ფინანსურ განათლებაზე არაერთხელ გვისაუბრია, ახლა უკვე სხვა მიმართულებებზეც უნდა ვისაუბროთ, პალედეტეს ჩაის შემოგთავაზებთ. მანამდე იმისთვის რომ უფრო კომფორტულად ვისაუბროთ, ცხადია, იმედია იმისედაც კომფორტულად გრძნობ ჩვენთან სტუდიაში და ფაქტობრივად წამყვანიც ხართ ჩვენი. კი ბატონო, ახლა უკვე უნდა გკითხოთ, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ახალ სამუშაო ლოკაციაზე, რომელიც უკვე აღნიშნეთ და რა არის მთავარი ინტერესი და მიზანი თქვენთვის სწორედ ახალ პოზიციაზე? სამუშაო ნამდვილად გამომწვევია და საინტერესოა ორი მიზეზის გამო. ერთი ის რომ მე თვითონ ძალიან აქტიური მოქალაქე ვარ, ესე ვიტყოდი და გარემოს თემა ზოგადად მაინტერესებს როგორც მოქალაქეს და ყოველთვის რაღაცნაირად გული შემტკიოდა ამ თემაზე და ჩემი შვილებიც ისე გაიზარდნენ რომ აქტივისტები არიან ამ მიმართულებით და მეორე მნიშვნელოვანი ის არის რომ როდესაც გამოჩნდა ასე ვთქვათ ეს შესაძლებლობა ჩემთვის გარკვეული გამოწვევაც იყო, რადგან ასე ვთქვათ წინა ცხოვრებაში კონსულტანტი იცი რომ ვიყავი და ვურთიერთობდი საჯარო დაწესებულებებთან მათი ორგანიზაციული შესაძლებლობების განვითარების მიმართულებით, ტრენინგები, კონსულტაციები, თუმცა თვითონ საჯარო სივრცეში როგორც საჯარო მოხელე ამ დაგვარი გამოცდილება მე არ მქონდა. და ამიტომაც დავთანხმდი ამ პოზიციას, როდესაც გავედი უკვე გავიარე გარკვეული ეტაპები და ეს არის ძალიან გამომწვევი და საინტერესო პოზიცია. ტრენინგები საკუთარი თავისთვის აღარ დაგჭირდა, იმიტომ რომ მქონდა უკვე საკმაო გამოცდილება, თუმცა ტრენინგები ახლაც გრძელდება როგორც ვიცი, საჯარო სისტემასთან რა სახით და რა მიმართულებით? ძირითადი მიმართულება საჯარო სექტორთან ეს არის მაინც შეფასების სისტემა, იმიტომ რომ კანონი საჯარო სამსახურის შესახებ შემოვიდა, ასე ვთქვათ, ვალდებულება, რომ უკვე 2018 წლის ბოლოს ყველა საჯარო დაწესებულება, ყველა საჯარო მოხელე ვალდებულია დაექვემდებაროს შეფასებას, ანუ უნდა მოხდეს მათი მიერ შესრულებული სამუშაო შეფასება. შესაბამისად ეს აქტუალური თემა, რომელზეც მე წლები მაქვს ნამუშევარი და არაერთ უწყებაში ასე ვთქვათ, ჩემი წვლილი ჩამიდია მიმართულებით. კი ბატონო. და რო დაუბრუნდა ისევ კომიტეტის საქმიანობას, უშუალოდ აპარატის საქმიანობას, ეს ძალიან გამოწვევი და საინტერესოა, მით უფრო რომ ეს არის კანონშემოქმედებით საქმიანობა და საინტერესოა, როგორ მუშაობს ეს მექანიზმი, როგორ იქმნება თვითონ კანონი, რა პროცედურებს გადის, როგორი ადამიანები არიან ჩართული თავად ამ პროცესში და შედეგი თავისთავად, დიახ. და შედეგზე რადგან მიდგა საკითხი, გარემოს დაცვაზე ვსაუბრობთ და გამოწვევებზე, როგორია სწორედ დღევანდელი შედეგები, იმიტომ რომ გვაქვს სხვადასხვა მონაცემები სხვადასხვა დროს და ჩვენ არ გამოგრჩება ცხადია ყურადღების არეალიდან. დღეს რა ვითარება? დღეს ის ვითარება, რომ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ასოცირების ხელშეკრულებით ვალდებულებებით გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების თემა ეს არის წამყვანი თემა, როგორც ასეთი და ამ მიმართულებით კომიტეტმა შეიმუშავა 2018-2030 წლების სტრატეგია შესაბამისი სამოქმედო გეგმებით, სადაც გაწერილია ზუსტად აი ვალდებულების ფარგლებში ყველა ის ასე ვთქვათ საზედამხედველო ფუნქციის ფარგლებში ყველა ის კანონშემოქმედებით საქმიანობა, რომელიც მან უნდა გაატაროს. მაგალითად, ეხლა ხან დაანონსდა საკომიტეტო მოკვლევა, როგორც ესეთი ახალი საპარლამენტო ინიციატივა, რომელიც კომიტეტის თავმჯდომარემ დაანონსა. იგი ეხება მაგალითად თბილისში პირველი ინიციატივა, როგორც ასეთი, თბილისში ატმოსფერული ჰაერის მდგომარეობას. ეს საკმაოდ ისეთი აქტუალური საკითხია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ სუბიექტს შეუძლია შემოიტანოს დოკუმენტურად დასაბუთებული მტკიცებულებები თუ რა ახდენს ზეგავლენას გარემოს დაბინძურებაზე, კონკრეტულად ატმოსფერულ ჰაერზე. შემდგომ უკვე ამას განიხილავს შესაბამისი სამუშაო ჯგუფი, შემუშავდება რეკომენდაციები და მას მიეცემა შესაბამისი მსვლელობა. ანუ სხვა სიტყვებით რა ვთქვათ, იგივე სამოქმედო გეგმის ფარგლებში ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც კომიტეტმა დაიწყო და ამ შემთხვევაში მე ჩართული ვარ აპარატთან ერთად აი ამ საქმიანობის უზრუნველს აყოფად. ძალიან საინტერესო ვისაუბრებთ ჩვენ და დაუბრუნდებით სწორედ ამ საინტერესო მიმართულებას. ტელეწამყვანობა ხომ არ მოგნეტრებიათ გავდენა? ეხლა მივხვდით ცოტა მე მახსოვს თქვენი გადაცემები, აქაც უნდა ვახსენო. ცხადია, ფინანსური განათლების მიმართულებით თუ მუშაობთ კიდე ტრენინგების კუთხით თუნდაც? ტრენინგების კუთხით არა, ეს იყო უბრალოდ ერთწლიანი პროექტი, რომელიც გულისხმობდა მოქალაქეთა ცნობიერების ამაღლებას
მოსახლეობას როგორ გამოიყენონ ფინანსური პროდუქტები. საკმაოდ საინტერესო პროექტი იყო ნამდვილად, ჩემთვის როგორც პიროვნულადაც და ასევე იმ მხრივ რომ უფრო კარგად გავიგე საზოგადოება, ასე ვთქვათ, როგორ ფიქრობს, როგორ იღებენ გადაწყვეტილებას და ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვის. როგორც ნებისმიერი სამუშაო ლოკაცია, რომელიც მრავლად შეგვიძლია ვახსენოთ. დიახ, ნამდვილად. თუმცა ძირითადი მაინც ეს არის აკადემიური ცხოვრება, როდესაც 2006 წლიდან სხვადასხვა უნივერსიტეტებში ვკითხულობ ლექციებს და ეს არის საკონსულტაციო საქმიანობა, რომელიც ძალიან მიყვარს და ცოტა მენატრება, სიმართლე რო გითხრათ. სტუდენტებთან ურთიერთობა რა ბენეფიტებს გაძლევთ დღეს? სტუდენტები ეს ცალკე თემა, ნამდვილად. სტუდენტები ეს არის ძალიან საინტერესო გამოცდილება, იმდენად რამდენადაც პირველ რიგში ეს არის ადამიანები, რომლებიც მოტივირებული თვალით გიყურებენ და უნდათ რომ მაქსიმუმი აიღონ შენგან. ჩემთვის პირადად ძალიან ისეთი გასახარია ხოლმე, როდესაც რაღაც პერიოდის შემდეგ ეს სტუდენტები ხდებიან გარკვეულწილად ჩემი კოლეგები, უკვე მათ ხვდები სხვადასხვა კომპანიებში, როდესაც მათი უკუკავში არის დადებითი და ამბობენ რომ აი თქვენ რომ გვასწავლეთ, თქვენ რომ გაგვიზიარეთ, ეს როგორ გამოადგათ. გარემოს დაცვაშიც ხომ არ შეგხვდნენ თქვენი სტუდენტები? არა, ამ ლოკაციაზე არა, ჯერჯერობით. ჯერჯერობით არა, მაგრამ ნუ ვიმედოვნებ რომ მე მომავალში ისინი აუცილებლად სხვა შორის ისინი საკმაოდ აქტიური მოქალაქენი არიან ამ მიმართულებით და საერთოდ არ მეგულება ჩემს გარშემო ადამიანი, ვისაც გული არ შეტკივა გარემოს დაცვაზე და ყველა იმ საკითხზე, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. ეს ტენდენციაა და კარგი იქნება თუ აი იმ კამპანიების ხარჯზე, რომელიც კიდევ უფრო უნდა მომრავლდეს, გაიხსნება ცნობიერება საზოგადოებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნათია არ ჩერდება არასდროს მიღწეულზე და რა იქნება სამომავლო გეგმები დარწმუნებული ვარ კიდევ ახალ ლოკაციაზეც გნახავთ უახლოეს მომავალში შეთავსების თვალსაზრისით მაინც. ნუ რა თქმა უნდა მაქვს ჩემი გარკვეული პირადი მიზნები, რომლებსაც მივყვები, მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა, რომელიც ახლა ჩემს წინაშე დგას, ეს არის ის, რომ აი როგორც გითხარი საკონსულტაციო საქმიანობას მაინც ვერ ვეშვები და დავაარსეთ მენეჯმენტის კონსულტანტთა ასოციაცია, რომელიც გააერთიანებს საქართველოში ყველა საკონსულტაციო კომპანიას. ამ მხრივ მიმდინარეობს უკვე მუშაობა, გარკვეული სტრატეგიები შეიქმნა, სამოქმედო გეგმები შეიქმნა და მისი მიზანი იქნება საკონსულტაციო ბიზნესში საქართველოში ერთგვარი ხარისხის სტანდარტი შექმნა კონსულტანტებისთვის, ბიზნესისთვის, ბიზნესის არა მხოლოდ კერძო სექტორზე, ანუ ძირითადად ამ ასოციაციის წევრები იქნებიან ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიები, რა თქმა უნდა, კომპანია გააკეთებს ლობირებას, არა უფრო ადვოკატირებას საკონსულტაციო საქმიანობისა ბიზნესთან, მეორე მხრივ ბიზნეს ცნობიერებას აუმაღლებს იმ მიმართულებით, რა სარგებლობა მოაქვს საკონსულტაციო საქმიანობას და მეორე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მიმართულება ის, რომ ხელი შეუწყოს საკონსულტაციო ბიზნესებს გავიდნენ უფრო გლობალურ მასშტაბზე და მეზობელ ქვეყნებში, ყოფილი იგივე საბჭოთა კავშირის ქვეყნებში ერთგვარი არეალი გაუფართოვდეთ, იმიტომ რომ იქ საკმაოდ ძალიან დიდი მოთხოვნაა მიმართულებით. ჩვენთან რამდენად ფიქსირდება მოთხოვნა, მომართვიანობა როგორია ტრენდების? მომართვიანობა საკმაოდ ასე ვთქვათ აქტუალურია და დინამიურია ნამდვილად, მაგრამ ბაზარი მაინც ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა მცირეა. კონკურენცია არსებობს და კარგია, იმიტომ რომ ჯანსაღი კონკურენცია ქმნის გარკვეული ხარისხის სტანდარტებს და შესაბამისად ამ მიმართულებით ეს იქნება პლატფორმა, რომელიც გააერთიანებს ესეთ კომპანიებს. ნუ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება ის რომ აკადემიური ცხოვრება იყო, არის და დარჩება ჩემი ძლიერი, ასე ვთქვათ, მხარე, ესე ვიტყოდი, რომლითაც ვამაყობ და რომელიც სულით და გულით მიყვარს, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, როდესაც უზიარებ ადამიანებს შენს გამოცდილებას, წარმატებულს, წარუმატებელს, ცოდნას, სენ უნარჩვევებს და რა თქმა უნდა, შენ თვითონაც სწავლობ მათგან ძალიან ბევრ რამეს და ეს კიდევ უფრო მეტ მოტივაციას გიქმნის. ურთიერთთანამშრომლობას თხადია უკვე ძალიან დიდი ინტერესი. და მესამე ის რომ ამ კანონშემოქმედებით საქმიანობაში კიდევ უფრო მეტად მინდა ნამდვილად რომ გავერკვე, კიდევ უფრო მეტ სიღრმეებში შევიდე და იმედი მაქვს რომ ეს ყველაფერი გამომივა. და კიდევ არაერთხელ იყო ქალების ნარატივის სტუმარი. ნამდვილად ძალიან მადლობა. თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები ძალიან მახარებს, თქვენი წარმატებული ნაბიჯები ველოდებით მორიგ წარმატებას უკვე დაანონსებულს, რომელიც ნამდვილად შესრულდება უახლოეს მომავალში დარწმუნებული ვარ და ამაზეც გვექნება ბევრი სასაუბრო. ნათია, მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. ნათია ზედგინიძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის გენერალური შტაბის უფროსი, ეს ერთ-ერთი რეგალია ნათიას, რომელიც დღეს მოვიშველიეთ, თუმცა არაერთი რეგალიის მფლობელი და არაერთხელ, რა თქმა უნდა, იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი სხვადასხვა აქტუალურ საკითხების განსახილვად.